BMG. საქართველოს საფრანგეთისა და ბელგიის კოპროდუქცია მზის გოგონები კანის კინოფესტივალის მთავარ კონკურსში მოხვდა. ტაბულას დამფუძნებელი თამარ ჩერგოლეიშვილი უქმეებზე ნიუ-იორკში Women in the World 2018 სამიტზე სიტყვით გამოვიდა. თურქმენეთში ქალის ბიკინის და შორტების ქვეყანაში შეტანა და გაყიდვა აკრძალეს. რადიო თავისუფლების ადგილობრივი სამსახურის ინფორმაცია ნარატივით ორშაბათს. ბარნავის ქუჩაზე მომხდარ მკვლელობაში ბრალდებულ ვეფხია ბაქრაძეს ბრალი დაუმძიმდა, ბრალი გადაკვალიფიცირდა მე-11 პრიმა 109 მუხლად, რაც ოჯახში ძალადობის ნიადაგზე ჩადენილ განზრახ მკვლელობას დამამძიმებელ გარემოებაში გულისხმობს. აღნიშნული მუხლით 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ბარნავის ქუჩაზე ახალგაზრდა ქალის მკვლელობაში ბრალდებული წარსულშიც იყო დაკავებული, მას პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე სასჯელი გაუნახევრდა და საპატიმრო 2017 წლის 25 მაისს დატოვა. აღნიშნული შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნათია მეზრუშვილმა განაცხადა, 25 წლის ქალის მკვლელობაში ბრალდებული 2015 წელს დამნაშავედ იყო ცნობილი. ახალგაზრდა ქალის მკვლელობაში ბრალდებული პირი სამართალდამცველებმა შაბათს თელეთში დააკავეს. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებზე გავაგრძელოთ ამბის თხრობა. დილამშვიდობის. ქალების ნარატივის მორიგი სამუშაო კვირა და აქტუალური საკითხები. გრანდიოზული შოუ იტალიაში, კალცედონიას მორიგი ჩვენება და 31 შთამბეჭდავის საღამო, ნარატივით ორშაბათს. სტუმრების ბლოკში დიზაინერი ქეთევა ნარაყიშვილი და არქიტექტურის დოქტორი მარიამ მინაბდე. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. რამდენიმე დღის წინ თამარ ჩერგოლეიშვილმა ქალების ნარატივში Women in the World 2018 სამიტზე სიტყვით გამოსვლა თავად დაანონსა და ახლა უკვე შედეგზე შეგვიძლია საუბარი. ტაბულოს დამფუძნებელი თამარ ჩერგოლეიშვილი უქმეებზე, როგორც უკვე აღნიშნეთ, ნიუ-იორკში Women in the World 2018 სამიტზე სიტყვით გამოვიდა. პანელს სახელწოდებით სიმართლე ძალაუფლების პირისპირ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი უწევდა მოდერირებას. წითელ ხალიჩაზე ცნობილმა ჟურნალისტებმა, მსახიობებმა, დიზაინერებმა, ჟურნალისტებმა, რეჟისორებმა და პროდიუსერებმა გაიარეს, მათ შორის იყვნენ მსახიობები მეგ რაიანი, ჰიუ ჯეკმენი, ემი ფორსაიტი, დებრა მესინგი, მარისა ტომეი და სხვები. ასევე მოდის დიზაინერები დონა კარანი, კაროლინა ჰერერა, ტორი ბარჩი. სამიტის გახსნაზე ესწრებოდა ტელეწამყვანი და შეფმზარეული ენტონი ბურდენიც. კატეგორიულად არ ვეთანხმები, რომ ქალები სუსტი სქესის წარმომადგენლები ვართ. ჩვენ სუსტები არ ვართ, უბრალოდ მეტი პრობლემა გვაქვს და მეტი ბარიერის გადალახვა გვიწევს. სულ ეს არის. როცა საჯარო ცხოვრებაში შევაბიჯე, ვიცოდი, რაც მელოდა. მე ეს ვიცოდი, რადგან ამის მრავალი მაგალითი მქონდა. ჩემი მეუღლე თავისუფლებისათვის მებრძოლი იყო, სანამ პოლიტიკაში წავიდოდა. ის რელიგიური უმცირესობების უფლებებს იცავდა. ამის გამო მას დღემდე მოჰყვება სტიგმა. ზოგი ანტიქრისტედაც კი მიიჩნევს, რადგან რელიგიური უმცირესობების დაცვას მართლმადიდებლურ ეკლესიასთან ბრძოლა დაღიქვამენ. წარმატებებით თამარ ჩერგოლეიშვილს შედეგს უკვე კლავ სტუდიაში განვიხილოთ, როგორც თავად დაგვპირდა და საქართველოს საფრანგეთისა და ბელგიის კოპროდუქცია მზის გოგონები კანის კინოფესტივალის მთავარ კონკურსში მოხვდა, როგორც საქართველოს ეროვნული კინოცენტრი უწყება ევა ჰუსონის ფილმი პალმის რტოსთვის იბრძოლებს. ფილმი პროგრამის Filming Georgia მხარდაჭერით განხორციელდა, რომელსაც ეროვნული კინოცენტრი და სააგენტო აწარმოებს საქართველოში ერთობლივად ახორციელებენ. ფილმს ქართული პროდიუსერი ყავს ვოვა კაჭარავა, კინოსურათის შექმნაში მონაწილეობდა ქართული საპროდიუსერო კომპანია 20 Steps Productions. წარმატებები რა თქმა
თქმა უნდა, კოპროდუქციას, რომლის სამომავლო გეგმებსაც და ნაბიჯებს აუცილებლად მოვიკითხავთ. ქალების ნარატივით ქართული მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი ჯინო ინდოეთის საერთაშორისო საბავშვო ფილმების ფესტივალზე გრან პრის მფლობელი გახდა. იგი ფესტივალის საუკეთესო ანიმაციურ ფილმად აღიარეს. ჯინო პირველი ქართული 3D ანიმაციაა, რომელიც ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა. იგი გომბეშო ჯინოსა და მისი მეზობლების თავგადასავლის შესახებ მოგვითხრობს, რომლებიც ტბის გარშემო დაწყებული მშენებლობის გამო იძულებულები ხდებიან, დაივიწყონ განსხვავებული შეხედულებები და ერთად იბრძოლონ საერთო საქმისთვის. სახლის გადასარჩენად ჩვენ არაერთხელ გაგვივლია სწორედ ეს არის ჩვეულებრივი ნამუშევარი ქალების ნარატივით და გარდიანი თბილისური კულტურული ცხოვრების ბასიანისა და დიზაინერების შესახებ. სტატიაში წერია, რომ მოდა, ღამის ცხოვრება და ხელოვნება საქართველოს დედაქალაქში არნახული სისწრაფით ვითარდება. სცენაზე უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა არტისტი გამოდის და სისტემას თავისებურად ცვლის. თბილისის სამეცნიერო ბიბლიოთეკის ბოლო სართული 1940-იანი წლების ნაგებობა, ისტორიული არქიტექტურა, უამრავი წიგნი, ტროპიკული მცენარეები და დიზაინერ გოლა დამიანის ინოვაციური კოლექციის ჩვენება. ისტორიულ კედლებში საკლუბო და ვინტაჟურ სამოსში გამოწყობილი მოდელები მოძრაობენ. სწორედ ამის გამოა თბილისი ასეთი განსაკუთრებული უძველესი ქალაქი კრეატივის რენესანსს განიცდის და მას უნიჭიერესი ადამიანები უძღვებიან, წერს სტატიის ავტორი. მადლობა გარდიანის ჟურნალის შეფასებისთვის. ცხადია, ქართულმა დიზაინერმა დემნა გვასალიამ კროქსები ამჯერად პლატფორმებზე გამოუშვა. ამის შესახებ ინფორმაცია ბალენსიაგას ინსტაგრამზე გავრცელდა. მისი შეძენა შესაძლებელია როგორც მაღაზიებში, ისე ონლაინ. მანამდე ქართულმა დიზაინერმა დემნა გვასალიამ კრიტიკოსები და მსოფლიო მედია ისევ ალაპარაკა. ბალენსიაგას რეზინის კროქსების შემდეგ ბაზარზე გამოვიდა ჩაკეცილი ფეხსაცმელი. მოდის ახალი ტენდენცია დემნა გვასალიასგან, არც ეს გამოგრჩებნია. ცხადია, ქალების ნარატივში ჩაკეცილი ფეხსაცმლის ღირებულება საშუალოდ 855 ბრიტანული ფუნტიდან, ეს დაახლოებით 2900 ლარია. იწყება სწორედ გვასალიას კოლექციაში ასევე არის წინდები $120, დემნა გვასალიას საზაფხულო ფეხსაცმელი კი $595 ღირს. გავერკვიეთ ბალენსიაგას ფასებში დროა შთამბეჭდავი ბრენდის შთამბეჭდავი რიგით 31 შოუ განვიხილოთ. ამისთვის კი ჩვენ ჟურნალის წარმოკვე ჯოხაძეს თხო სტუდიაში რამდენიმე წამში დაგველოდით. კატერინა გრეჰემი პირველი ამერიკელი ქალი იყო, რომელიც Fortune 500-ის აღმასრულებელი დირექტორი გახდა. ასევე იყო Washington Post-ის გამომცემელი. დაიბადა 1917 წლის 16 ივნისს ნიუ-იორკში. გრეჰემის მამა ფინანსისტი, ხოლო დედა პოლიტიკური აქტივისტი იყო რესპუბლიკელების პარტიაში. გრეჰემი სწავლობდა მადეირას სკოლაში. მოგვიანებით კი ჩიკაგოს უნივერსიტეტში ჩააბარა. მალევე დაიწყო მუშაობა სან-ფრანცისკოს გაზეთში. 1911 წელს დაქორწინდა წარმატებულ ფოტოგრაფ ოსკარ ჰომოკლაზე. 1963-91 წლებში მუშაობდა Washington Post-ში გამომცემლად. რიჩარდ ნიქსონის პრეზიდენტობის პერიოდში გამოაქვეყნა პენტაგონის სამთავრობო დოკუმენტები. ფაქტით მომხდარმა სკანდალმა მას დიდი წარმატება მოუტანა. 1998 წელს მიიღო წარმატებული ჟურნალისტებისთვის განკუთვნილი ჯილდო, პულიცერის პრემია. კატერინა გრეჰემი ხშირად ესწრებოდა შეხვედრებს ქალთა უფლებების საკითხებზე. ის 2001 წლის 17 ივლისს გარდაიცვალა. მისი Washington Post-ში მსახურობის პერიოდში კომპანიის შემოსავლები $84 მილიონი $1.4 მილიარდ გაიზარდა. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნას თხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ.
საქართველოდან იტალიის პატარა ქალაქ ვერონაში გადავინაცვლოთ, სადაც სულ რამდენიმე დღის წინ ქალების ნარატივი საქმიანი ვიზიტით იმყოფებოდა. ვიზიტს რაც შეეხება ის ბრენდ კალცედონიას უკავშირდება, რომელმაც თავისი ერთგული მომხმარებლისთვის საცურაო კოსტიუმების გრანდიოზული შოუ გამართა. შოუს დეტალებზე უფრო მეც ჩვენს ჟურნალისტთან ანუკა ჯოხაძესთან ერთად გაგაცნობთ, რომელიც ჩემთან ერთად ამ შოუს დაესწრო. ანუკა, მოგესალმები. მოგესალმები, გვანცა. პირველ რიგში რამდენად კომფორტულად გძნობ თავს ჩემ სტუდიაში, მითხარი სწორედ ამ არაჩვეულებრივ სკამზე, რომელიც ეთერს გარეთ ახსენე, რომ არაჩვეულებრივია. სხვათა შორის ველოდი ამ კითხვას და მართლა კომფორტულად გქონდა, ძალიან მომეწონა. ძალიან კარგი, კომფორტულად ვიგრძენით თავი ასევე ვერონაშიც, მე ვიცი, შოუს ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ ნამდვილად გრანდიოზულ შოუზე, რომელიც რიგით 31-ია, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. ახლა უკვე შთაბეჭდილებები გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, აქტიური სამუშაო პროცესი ვერონას ქუჩებში. საინტერესო იყო, იმიტომ რომ აი ჩასვლის დღიდანვე იგრძნობა ეს თვითონ აი ხასიათი იტალიელების და ანუ რაღაც კუთხით ისიც მინდა აღვნიშნო, შენც ალბათ შეამჩნევდი ამ სამუშაო პროცესში თითქოს ანუ ეს ადამიანები ძალიან გვანან ქართველებს, ძალიან ჩვენნაირები არიან. ძალიან ჩვენნაირები არიან და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაღაც კალცედონიას ამ შოუს ყავით და სანამ ამაზე უფრო კონკრეტულად გავაგრძელებთ მე შემდგომში საუბარს, მინდოდა შემედარებინა და ერთი და იგივე კითხვა დამესვა იტალიელი მოსახლეობისთვის და ქართველი მოსახლეობისთვის. კითხვა ძალიან მარტივი იყო. ის თუ ანუ რატომ ირჩევენ ბრენდ კალცედონიას და ნუ საინტერესო ის არის რომ ანუ რაღაც კუთხით ემთხვევა ამ ადამიანების პასუხები ერთმანეთს და მოდი მგონი ბევრი კიდე რო არ უსაუბროთ ამაზე ბევრი ადამიანი გამოიკითხა ანუ კი ძალიან ბევრი ბევრი ადამიანი გამოიკითხა ანუ აქტიური ტრაფიკია შეიძლება ითქვას გარკვეულწილად კალცედონიას მაღაზიებთან კი მაღაზიებთან ვიყავით და სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ ბრენდის მომხმარებელი და ძალიან ბევრს სმენია ასევე ამ შოუების შესახებ და ანუ საინტერესო კოლაჟი გამოვიდა და მგონი ჯობია რომ მაყურებელმა თვითონ ნახოს. კი ბატონო, ნახოთ გამოკითხვა. სოფლიოს მასშტაბით ბრენდი კალცედონია ზრდას არ წყვეტს. ამ ეტაპზე მაღაზიების რიცხვი 2000-ს აჭარბებს. ქალაქი ვერონა კომპანიის სამშობლოა შესაბამისად პირველ რიგში ამ ქალაქის მაცხოვრებლებს დაუსვით კითხვა თუ რატომ ირჩევენ ისინი კალცედონიას. It's very easy to say. We always buy this brand because it fits perfectly to us. The style is very nice, colors, and they have. I have choose Calcedonia because. კალცედონია ადგილობრივი ბრენდია და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე საინტერესოა ისიც, რომ ის ყველა ასაკის მომხმარებლის ინტერესებს ერგება. უპირველეს ყოვლისა კალცედონია უმაღლეს ხარისხსა და მართლაც რომ განსხვავებულ დიზაინის გვთავაზობს. როგორც თქვენ ხედავთ, ახლაც კალცედონია მოცია. მე ჟურნალ Vogue-ის წარმომადგენელი ვარ და ასევე ხშირი სტუმარი ვარ ბრენდის გრანდიოზული შოუების, რომელიც ყოველწლიურად განსხვავებულია. იმიტომ რომ მაღალი ხარისხისაა, ასევე წინდების ხაზი არის ძალიან კომფორტული. And because I'm ჩემთვის მნიშვნელოვანია მაღალი ხარისხი, რასაც ეს ბრენდი მთავაზობს. რაც შეეხება ფასებს, ის სრულად შეესაბამება კალცედონიას პროდუქციის ხარისხს. it always fits. საქართველოში კალცედონია 6 მაღაზიითაა წარმოდგენილი, რომელსაც სულ მალე პეკინის ახალი ფილიალით შეემატება. ამ შემთხვევაში კი საინტერესოა ის თუ რატომ ირჩევს კალცედონიას ქართველი მომხმარებელი. იმიტომ რომ აქვთ ხარისხიანი პროდუქტი ნამდვილად, ძალიან ლამაზი, ასე ვთქვათ, ქალის სილუეტისათვის ძალიან კარგი და მისაღები. ფასიც მისაღებია, შესაბამისად ესეთ შემოთავაზებები აქვს სამს თუ შეიძენ, ორის ფასად გაძლევენ და ესეც კარგია და თან კაი ხარისხია მართლაც. კარგი მომსახურეობა, ძალიან კარგი კონსულტანტები ყავთ და ამიტომ ვირჩევთ. უბრალოდ მიჩვეული გარდა მომწონს. თან კომფორტულია. ხარისხი მოგწონს ყველაზე ძალიან და ფერების დიდი არჩევანია, ზოგადად დიდი არჩევანია. ძალიან ლამაზი პროდუქცია იყიდება, ხარისხი კარგია, ამიტომაც ვირჩევ კალცედონიას.
ჩვენც კალცედონია გვაცვია, ხომ ასეა? ვეთანხმებით აბსოლუტურად გამოკითხვის ძალიან ზუსტ აქცენტებს, ნამდვილად ასეა, ხარისხი აუცილებელია და ის მნიშვნელოვანი აქციები, რომელსაც კალცედონია თავაზობს. თუმცა ჩვენ კიდევ გვაქვს ერთი საინტერესო ამბავი, იტალიიდან ჩამოტანილი, გრანდიოზული შოუ, რომელიც კვლავ კალცედონიას უკავშირდება, უკვე 31 წლისაა ეს ბრენდი და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და განვიხილოთ ის შთაბეჭდილებები, რომელიც დაგვრჩა ცხადია ამ შოუდან. როგორი შთაბეჭდილებები დაგვრჩა, თავად ასევე იყავი აქტიურად სამუშაო პროცესში ჩართული და ბექსტეიჯშიც შემომეპარე ერთ მომენტში, როდესაც მოდელს ვერ საუბრებოდი. როგორია თქვენი შთაბეჭდილებები და სამუშაო პროცესი რამდენად იყო დატვირთული შენთვის და გიორგისთვის? მე მგონი ამ სიუჟეტშიც ახლა რაც ვნახეთ, ამაშიც იგრძნობოდა თვითონ ის განწყობა იტალიური და მით უმეტეს რომ მიდიხარ ამ კალცედონიას შოუზე, ანუ მანამდეც კი გქონდა ნანახი და ვიცოდით და ყველასთვის ცნობილია ეს შოუ, იმდანაც გრანდიოზული შოუებია, მაგრამ იქ ადგილზე მაინც სულ სხვა რაღაცა, ანუ სულ სხვა ემოცია, სულ სხვა განცდა, ეს მოფუსფუსი ადამიანები კულისებში რომ დარბიან, იქ ვიღაც თან ძალიან ბევრ ადამიანთან გიწევს კომუნიკაცია, იქ მარტო მოდელები არ არიან, იქ არიან ვიზაჟისტები, მოცეკვავები და გავიცანით კიდეც კი, გავიცანით ძალიან ბევრთან, კი შენც გქონდა სხვათა შორის ძალიან ბევრი კომუნიკაცია ამ კუთხით და სხვათა შორის ანუ საინტერესო სწორედ ის იყო, რომ ეს ადამიანები ძალიან გუნდურად მუშაობენ და ანუ ყველაფერი არის აწყობილი, ანუ ერთი ჯაჭვივით. და ძალიან მომეწონა მოცეკვავეების მუშაობა სცენაზე, ნამდვილად შეკრული შოუ იყო და მოდელებზე და თავად საცურაო კოსტიუმებზე არაფერს ვამბობ. ხო, დამატებითი ეფექტი იყო, კი ეს მოცეკვავეების ის ჩართვები იყო დამატებითი ეფექტი და ქმნიდა მთლიან შოუს. ძალიან შთამბეჭდავი შოუ იყო. თავარია ის, რომ ნამდვილად შთამბეჭდავი გამოვიდა, დარწმუნებული ვარ. წინაც სწორედ ასეთი იყო 30 წლის იუბილე აღნიშნა კალცედონიამ, სადაც ჯულია რობერტსი იყო დაპატიჟებული, თუ არ ვსტები. ეს ინფორმაციაც წამოვიღეთ, ბევრი ადამიანი გავიცანით იქ, რომელიც სწორედ ამ შოუში იღებდა მონაწილეობას. სხვა შორის რამდენიმე მოდელის გავიცანით, რომელიც უკვე 4 წლის განმავლობაში იღებდა კალცედონიის შოუში. საინტერესო ისტორიებიც იყვნენ და სიუჟეტში მე უკვე მოგვიანებით ვნახავთ, რამდენად საინტერესო ისტორიები აქვს ამ მოდელებს, ამ კალცედონიასთან დაკავშირებით და თან ერთ-ერთმა მოდელმა მინდა გავიხსენო, აღნიშნა ის, რომ ანუ მოდელებს ერთმანეთში ძალიან მეგობრული და ისიც დამოკიდებული რაც იშვიათია, ხო? იშვიათია ზოგადად კი და ამიტომ ის რა დაგვრჩენია, ვნახოთ სიუჟეტი და ის დეტალები, რომელიც ანუკამ აღნიშნა, ვნახოთ. Calcedonia, Angela Rui. Calcedonia, Livia Pellman. Calcedonia. იტალიური ბრენდი კალცედონია და მის შოუები მსოფლიოში მრავალი ადამიანისთვის უკვე ცნობილია. წელს კი პირველად მას ქალების ნარატივი ესტუმრა. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით შოუს კულისებში, სადაც მოდელები უკვე ემზადებიან საცურაო კოსტიუმების გრანდიოზული შოუსთვის. კულისები ის ადგილია, სადაც ბრენდ კალცედონიას შოუში მონაწილე მრავალ საინტერესო და საქმიანად მოსიარულე პერსონას წააწყდებით. ამ შემთხვევაში არც ჩვენი გადამღები ჯგუფი ყოფილა გამონაკლისი, რომელიც ამ სამზადისის მომსწრე თავადვე გახდა და მრავალ პროფესიონალთან გასაუბრებაც მოახერხა. ქალების ნარატივი, რა თქმა უნდა, გვანცალაღიძის გარეშე წარმოუდგენელი, რომელიც კულისებში ახლა იმყოფება და ათვარიელებს სხვადასხვა სასაცურაო კოსტიუმებს. Guantam. Oh. It's TV from Georgia. Say hi to camera. Hello. ეს არის backstage, როგორც ხვდებით, ვემზადებით შოუსთვის. არაჩვეულებრივი მოდელი უკვე მეოთხედ არის კალცედონიას შოუზე და მის გამოცდილებას ვიზიარებ ახლა სანამ ავა სცენაზე. გრანდიოზული შოუ გველოდება, საცურაო კოსტიუმების შოუა, როგორც უკვე მოვიძიე ინფორმაცია, ბევრი მოდელი გავიცანი, ასევე აქ მომუშავე დიზაინერი, სტილისტი, არაჩვეულებრივი ადამიანები, გუნდი მთლიანად არის სულისკვეთება კარგი, დადებითი განწყობა და დარწმუნებული ვარ, მაგარი შოუ გამოვა. ამას მე უკვე შევაფასებთ ერთად. I only have good things. კალცედონიას ხსენებისას მხოლოდ კარგი რაღაცები მახსენდება. პირველ შოუში მონაწილეობა 2014 წელს მივიღე. ეს კი უკვე კალცედონიასთან ჩემი მეოთხე ჩვენებაა. ყველაზე კარგი ის არის, რომ გუნდი, რომელიც ამ შოუზე მუშაობს, არის ნამდვილი პროფესიონალი. მოდელები ერთმანეთს მხარს ვუჭერთ და ვამხნევთ, რაც სხვა შოუებზე იშვიათობაა. უბრალოდ მიყვარს ეს ბრენდი და ბედნიერი ვარ, რომ ამ გრანდიოზული შოუს ნაწილი ვარ. რაც შეიძლება მეტი კრეატივი და გუნდურობის განსაკუთრებული აღქმა, ეს ის მნიშვნელოვანი დეტალებია, რომელსაც კულისებში მოხვედრილი ადამიანი აუცილებლად შეამჩნევს. მოისმენთ საინტერესო ისტორიებსაც, რომლებსაც როგორც გამოცდილი, ისე ახალბედა მოდელები სცენაზე გასვლამდე ერთმანეთს უზიარებენ. ამის ერთ-ერთი დასტური ვიქტორია ვარგას ისტორიაა.
I have this random story that მე happened. დღეს თავს ძალიან საინტერესო შემთხვევა გადამხდა, რომელიც სწორედ ბრენდ კალცედონიას შოუში ჩემს მონაწილეობას უკავშირდება. გუშინდელი შოუ საყურებლად მე როგორც VIP სტუმარი მოვედი. როცა კულისებში სხვა მოდელების სანახავად შემოვედი, შევხვდი ორგანიზატორს, რომელმაც უეცრად მითხრა, რომ მე სცენის მიღმა ამ შოუზე არ უნდა დარჩენილიყავი. გამომცადე სცენაზე და მე დღეს აქ ვარ. მოახლოვდა გრანდიოზული შოუს ბოლო წუთებიც და სცენის მიღმა ღონისძიების სხვა მონაწილეებიც გამოჩნდნენ, რომლებმაც მოდელებთან ერთად მაყურებელს პატარა ქალაქ ვერონის მოდის ბოლო ტენდენციები ეფექტურად უნდა წარუდგინონ. ქალების ნარატივის ობიექტივში პროფესიონალი მოცეკვავეები და ვიზაჟისტებიც მოხვდნენ. ნამდვილად გასაოცარ გამოცდილებას ვიღებ ამ შოუსგან, რადგან ის სრულებით განსხვავდება სტანდარტული მოდის ჩვენებებისგან. როდესაც ამ შოუსთვის მაკიაჟს ვაკეთებ, ყოველთვის ვფიქრობ იტალიელი ქალების ვიზუალზე, რომლებიც დახვეწილი სტილით გამოირჩევიან. წელს პირველად ჩამოვედი კალცედონიის შოუზე, 2 კვირის წინ მომივიდა კომპანიისგან მოწვევა. რაზეც უარის თქმა ნამდვილად რთულია, მით უმეტეს, როცა ეს ბრენდი გიყვარს. მოდასთან დაკავშირებულ ჩვენებებზე ცეკვების დადგმა სრულად განსხვავდება ჩვეულებრივი ქორეოგრაფიისგან, რაც საინტერესო გამოცდილებაა. საორგანიზაციო ჯგუფი მზადაა, საქმეები გადანაწილებულია, იწყება შოუც. ბრენდმა საცურაო კოსტიუმების ჩვენება მოცეკვავების სხვადასხვა ორიგინალური დადგმებით დაიწყო, რომელიც კალცედონიას მოდის უახლეს ტენდენციებს იდეალურად მოერგო. დარბაზიც ოვაციებს არ აყოლებს ყოველი ახალი ლუკი მაყურებელში ზაფხულის მოახლოების განცდას კიდევ უფრო აღვივებს. ნახევარსაათიანი პროგრამის შემდეგ ამაღლებული განწყობით სრულდება შოუც. კალცედონია, ბრავა, ძალიან კაშკაშა შოუ იყო, თავადაც ნახეთ დარწმუნდით. შევადარებდი რამდენიმე შოუს სახელს არ დავასახელებ, მაგრამ კიდევ უფრო მეტად კაშკაშა იყო, მე ვფიქრობ, არ ვიცი ეს პირდაპირ რომ ნახეთ და ლაივში რომ ნახეთ, იმიტომ მქონდა ასეთი ეფექტი თუ მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიითაც აღიქმება კარგად როგორი ეფექტური შოუ იყო, თავისი საცეკვაო დადგმებით, თავისი კოსტიუმებით, არაჩვეულებრივი ახალი კოლექცია ნამდვილად. ბრავა კალცედონია! შოუ მართლაც რომ გასაოცარი იყო, საცურაო კოსტუმების ახალი კოლექცია, მოცეკვავეები, მუსიკა, ეს ყველაფერი მართლაც რომ კარგად ეწყობოდა ერთმანეთს. ერთ-ერთი საუკეთესო შოუ იყო. რაც შეეხება ახალ კოლექციას, ის ყოველთვის ორიგინალური და განსხვავებულია. შოუზე წელს მამაკაცი მოდელებიც იყვნენ, რამაც დამატებითი ეფექტი შემოიტანა. დასრულდა შოუ, თუმცა კიდევ უფრო გამძაფრდა ინტერესი თუ სად და როდის შეძლებენ ბრენდის ერთგული მომხმარებლები ახალი კოლექციის შეძენას. ახლოვდება ზაფხული, შესაბამისად ამ შემთხვევაში არც ქართველი მომხმარებელი გამორჩენია იტალიურ ბრენდს. ამ კოლექციის ნაწილის ნახვა თბილისში არსებულ 6 მაღაზიაში უკვე შესაძლებელია. კოლექციები კი პერიოდულად ახლდება. როგორც ბრენდის ქართული წარმომადგენლობა აანონსებს, უკვე არსებულ 6 ფილიალს მე-7 მაღაზიაც სულ მალე შეემატება. არჩევანი ნამდვილად მრავალფეროვანია, თუ რომელი საცურაო კოსტიუმი იქნება თქვენი ამ ზაფხულის მთავარი ატრიბუტი, რჩევისთვის კალცედონიის ფილიალებში სტუმრობა ნამდვილად ღირს. შტაბ-ჭრილობებით სავსე და გრანდიოზული შოუს შემდეგ კვლავ დიზაინის გარშემო მოვტრიალებთ ხელით ნაკეთი აქსესუარები, რომელსაც მრავალწლიანი ისტორია აქვს და მსუყე გამოცდილება როგორც სამშობლოში, ისე საზღვრებს გარეთ, სხვა შორის კრეატიული ხედვა და უკვე ქართული ბრენდის შექმნის ისტორია. ამბის თხრობით დიზაინერთან ქეთევან არაყიშვილთან ერთად, რა თქმა უნდა, გადაცემაში ქალების ნარატივი. მოგესალმებით ქეთევან. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის პირველ რიგში. თქვენი არაჩვეულებრივი კოლექციებით აღფრთოვანებული ვარ, მინდა აღვნიშნო იმ ხარისხით, რომელიც გაქვთ და იმ 20-წლიანი გამოცდილებით, რომელიც დავაგროვეთ. თუმცა დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. პირველი ნაბიჯებით 3 წლის ასაკში დედას ფარდის დაჭრიდან პროფესიონალ დიზაინერობამდე, როდის გაჩნდა უკვე გააზრებული პროფესიული სურვილი. ქეთი. სურვილი ეს ასეთი კონკრეტულად რომ მე ხვალ გავიღებდა დიზაინერობამი და ასეთი რაღაც. ხვალ არა, მაგრამ მომდევნო ხე დადგა. თან შემიძლია პალეტას ჩაიც დავაგემოვნოთ ამასობაში ამბის თხრობასთან ერთად. აუცილებლად. და როგორ დაიწყო ყველაფერი? ანუ ყველაფერი ესე ნელ-ნელა ესე პირდაპირ და გააზრებულად არ ყოფილა, უღრმესი მადლობა. როდის გაიაზრეთ უკვე რომ შესაძლებელია რომ ასეთი წარმატებული ბრენდი ჩამოყალიბდეს?
გავიაზრე იქედან, როდესაც უკვე დავიწყე აქსესუარებზე მუშაობა და თავიდან მე რომ ხმარობდი და ეს მოწონებას იმსახურებდა, გადავწყვიტე, რომ ეს შემოსავლის წყაროც გამხდარიყო და ძალიან კარგად აეწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადვილად იყიდებოდა და დიდი მოწონება და მომხმარებელი თავიდანვე აქტიური გახდა, კეთი? თავიდანვე აქტიური გახდა. თუმცა რაღაც გარკვეული ბარიერები მაინც გექნებოდათ საწყისში 20 წლის წინანდელი პერიოდი რომ გავიხსენოთ და გავიხსენოთ ის პირველადი კაპიტალი, რომლითაც დაიწყეთ ბრენდის შენება. თქვენ წარმოიდგინეთ, კაპიტალი თავიდან იმდენად წირი იყო, თან ეს პატარა ასაკის არ ვარ, არეულობის წლები რაღაც და მეხმარებოდნენ იცით? მეხმარებოდნენ მეგობრები, ახლობლები, რომ რაღაც სულ მაინტერესებდა, ჩემ ორიგინალური ყოფილიყო ნამუშევრები და უცხო მატერიებს თუ ეს ტყავი იყო და რაღაც თავიდან ჩუქნიდნენ. და მე უკვე ჩავდე დიდი კაპიტალი, როდესაც ტყავზე გადავედი. ეს უკვე ძვირიანი. ნამდვილად ეთყობა ხარისხი, კაპიტალი რა თქმა უნდა უკვე დიდი იყო, როდესაც გადავედი ტყავის ჩანთებზე. შემიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ, ან დღევანდელ ლუკთან ძალიან კარგად გამოიყურება ეს ჩანთა მე ნამდვილად ძალიან კი ხდება. აი ეს არაჩვეულებრივი პრინტებიც მინდა ვაჩვენო. თქვენ თავად ხატავთ, კეთი? ხატავ ბავშვობიდან, გემრიელესი ჩაია. კი ბატონო, მადლობა პალეტეს. ხატავთ ბავშვობიდან, დიახ. და პროფესიული მიმართულება სწორედ ხატვის შემდეგ დაუკავშირეთ დიზაინს. თუ თავიდანვე გიჩნდებოდათ სურვილი, მე მახსოვს, იმიტომ აღნიშნე თქვენი 3 წლის ასაკის სურვილი, რომ დედას ფარდა დაგეჭრათ და შეგექმნათ თქვენთვის შესაძლებელს. არც კი ვიცი, კაბა შეიკერეთ თუ რა გააკეთეთ იქიდან. თმის სამაგრები ყვავილები. პატარძლობაზე ვოცნებობდი და თმის სამაგრები ყვავილები გავიკეთე თავში, ასე ლამაზად. ვიცი, რომ ბევრი გამარჯვება გაქვთ პროფესიულ გზაზე. 20 წლიანი გამოცდილება თულად არ ვახსენე, ნამდვილად ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ, აი სწორედ როდის დაიწყეთ ფიქრი საქართველოს და პროდუქციის გატანაზე, ექსპორტი, რომელიც უკვე საკმაოდ ბევრ ქვეყანას მოიცავს და მოლაპარაკებები, როგორც ვიცი, მიმდინარეობს სხვა ქვეყნებთან. ანუ ერთეული ჩანთები ესე ნელ-ნელა დაიწყო გაყიდვა, შემდეგ მიიქცია ყურადღება და უკვე შარშან პოლონეთის მაღაზიაში დაიწყო აქტიურად უკვე ჩემი ჩანთების გაყიდვა. ერთეული ჩანთები ესე 3-4 წელი, ვთქვათ, შეკვეთები სულ არის ამერიკიდან და იტალიიდან, იტალიასთან მაქვს მოლაპარაკებები და ბევრ ქვეყანაში გადის კიდევ ესე ერთეული, ვინც ყავს VIP კლიენტები უკვე საზღვარგარეთ, ერთ ჩანთას რომ შეიძენენ, კიდევ არის სურვილი ჩნდება და ვაგზავნი ასე. თქვენ როგორც ვიცი, ექსკლუზივებზე მუშაობთ და თქვენი მოდელები არ მეორდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუნდაც ქუდები რო ავიღოთ, 1000-ზე მეტი ქუდი მაქვს ალბათ გაკეთებული და არც ერთი არ გამეორებულა. ასევე არის ჩანთები, ანუ კლიენტს მომხმარებელს მე ვაძლევ პირობას, ჩემთან შეძენილი ნივთი არ გამეორდება და ის ექნება მხოლოდ მას ექსკლუზიურად. ერთადერთი ექსკლუზივი ექნება მას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის, მაგრამ ძალიან შრომატევადი სამუშაო. რამდენი დრო მიდის დაახლოებით ერთი მოდელის შექმნაზე თქვენთვის? თუ გავითვალისწინებთ ამ კოლექციიდან ჩანთებს, სადღაც 5 დღიდან 1 კვირამდე ვმუშაობ. თუ დეკუპაჟიანი ჩანთა არის, იმიტომ რომ ეს საკმაოდ რთული სამუშაო. ისე არის ჩანთების ზოგიერთი კოლექცია, რომელსაც 3-4 დღე სჭირდება შეკვეთიდან, თუ მე უკვე სხვა შეკვეთები არ მაქვს წინასწარ და საკმაოდ სწრაფად ვაწვდე მომხმარებელს უკვე შეკვეთილ ჩანთას. კეთი, 20 წლის განმავლობაში ბევრი საინტერესო პროექტიც განახორციელებთ თქვენს დიზაინში და ბრენდში. რომელია თქვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პროექტი? მე მინდა ნინო ჩაკვეტაძის სწორედ ის არაჩვეულებრივი ნამუშევრების გამოყენების ექსკლუზიური უფლება გავიხსენო, რომელიც სწორედ თქვენს არაჩვეულებრივ ნამუშევრებზე აღმოჩნდა. როგორი იყო ეს პროექტი თქვენთვის და კიდევ რა გამორჩეულ პროექტებს გვიმზადებთ სამომავლოდ და ახლა? გამორჩეული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ნინო ჩაკვეტაძე არის ჩემთვის აი საოცარი სამყარო და საოცარი ადამიანი და ეს ექსკლუზივი რომ ხვდა წილად, რომ მისი სურათები დამებეჭდა ჩანთაზე, ეს იყო იმდენად დიდი პატივი ჩემთვის, დღესაც მინდა მადლობა გადაუხადო და საკმაოდ გაყიდვადი კოლექცია აღმოჩნდა, იმიტომ რომ ნინო ძალიან უყვართ მარტო ყველასთვის საყვარელი მხატვარია ნამდვილად. ეს პატივი რომ მერგო წილად, ძალიან დიდი ის იყო ჩემთვის სტიმული, რომ კიდევ და კიდევ ბევრი მეკეთებინა. ძალიან გაყიდვადი კოლექცია იყო ჯადოსნური ჩანთების კოლექცია, ეს
არის განსაკუთრებული კოლექცია ჩემთვის, იმიტომ რომ მე ანალოგიური ვერ ვნახე. ანუ შევდივარ მე. ნამდვილად გამოირჩევა თქვენი კოლექცია ინდივიდუალიზმით. საზღვარგარეთ ინტერესებს. ანუ მსგავსი კოლექცია მე არ მინახავს, გაჩნდა იდეა, ვაკეთებდი საკიდებს და უცებ ვიფიქრე, რომ რატომაც არა და ეს ხის გვერდები ძალიან აქტუალურია, მაგრამ მიყვარს ჩემი ნამუშევრები, მინდა რომ ყოველთვის გამორჩეული იყოს და რატომაც არა მოდი დეკუპაჟით გავაკეთებ ხე და ტყავი, ისედაც ბევრია ბაზარზე და გავხდი გამორჩეულს იმით, რომ ჩემი ჩანთები იქნება ხეზე დეკუპაჟით. მართალია ძალიან შრომატევადია დეკუპაჟის ტექნიკა, მით უმეტეს, როდესაც ჩანთაზე მუშაობ, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს დაცული და ცხოვრების ბოლომდე გარანტიით ვაძლევ უკვე მომხმარებელს ამ კოლექციას, რომ ვერაფერს გარანტირებული კოლექცია, შეგვიძლია ასეთი რამეც დავაწეროთ. წარწერაზე გამახსენდა ახალი კოლექცია, რომელსაც გვიმზადებთ, მე არ შემიძლია ისე გაგიშვათ, რომ ექსკლუზიურად ჩვენთან არ დაანონსოთ ის არის ჩვეულებრივი ახალი კოლექცია, რომელსაც ახლა მუშაობთ. რა სახის იქნება იმდინარე პროექტი? მეხუთე ჩანთების კოლექცია, ეს უკვე ნატურალური ტყავის ჩანთები, ოღონდ სრულად განსხვავებული სტილია, ეს უფრო ვინტაჟური ტყავი მეტალი, რომელზეც პატარ-პატარა წერილებს უტოვებ მომხმარებელს, ნახატებთან ერთად ეს ამოწვის ტექნიკით არის შესრულებული და ასევე მზადდება გაზაფხულისთვის ეს აქსესუარების ახალი კოლექცია, რომელიც ეს თქვენი აქსესუარია, რომელიც და ექსკლუზიურად პირველად თქვენს ეთერში გამოვაჩინე. რამდენი ექსკლუზივი მაქვს დღეს? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი გემრიელი აქსესუარები მზადდება ზაფხულისთვის, რომელიც ძალიან ტრენდული ბანანები, ბანანის მოყვარული, ესე იგი ხილიდან ამორჩეული ბანანი. დიახ, ხილის კოლექცია იქნება სწორედ საზამთრო, ლიმონი, პორტოხალი. ახლა ჩვენი მაყურებელი სწორედ ეკრანებზე. მარწყვივით ბრენდი შემიძლია ასე დავარქვა, ასეთივე გემრიელი ბრენდი გაქვთ ნამდვილად, სიახლეებით სავსე, სიურპრიზებით სავსე, ველოდებით კიდევ თქვენს მიერ წინ გადადგმულ ნაბიჯებს საერთაშორისო პროექტებისთვის ახლა დრო ნაკლებად გრჩევათ, იმიტომ რომ ძალიან აქტიური სამუშაო რეჟიმი გაქვთ, თუმცა ადრე იღებდით საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობას და ახლაც გხედავთ თქვენს გამოფენას ველოდები, იმდენად საინტერესო და ინდივიდუალურია ნებისმიერი ნამუშევარი. ქეთევან, უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის, გელით არაერთხელ კვლავ ქალების ნარატივში. წარმატებას გისურვებთ. ქეთევან არაყიშვილი, დიზაინერი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენები და მორიგი საინტერესო სტუმარი ქალების ნარატივის სერიალში დაგველოდით. შენობათა განახლება, მოდერნიზაცია და ფასადების რეკონსტრუქცია, გამწონება და ქალაქის ერთიანი იერსახის გაუმჯობესება. მნიშვნელოვან საკითხებზე და პროექტებზე ნარატივით არქიტექტურის დოქტორი მარიამ მენაბდე გაერთიანდა ქალების ნარატივში. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. არა ჩვეულებრივად გამოიყურებით, მინდა ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ და მოხვდით თქვენი წარმატებული ქალების რიცხვში. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზაურდით გადაცემაში და დაგვითმეთ დრო იმ მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროთ, რომელიც ნამდვილად უნდა განვიხილოთ ახლა დიალოგის დროს. გადავხედეთ თქვენს დისერტაციას, მარიამ, რომელიც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, თამამად შეიძლება ითქვას, ჩემი არაპროფესიონალური თვალითაც კი. სანამ განვიხილოთ, კითხავთ მთავრობის ნებასთან როგორ მოვიყვანოთ სწორედ შესაბამისობაში ზუსტი მესიჯები, რომელიც იქ არის აღწერილი. რამდენიმე პროექტის შესახებ გამიგია, ერთ-ერთ პროექტზე ვსაუბრობთ, ახლა მერიის პროექტზე, შენი იდეა დედაქალაქის მერს, თუმცა თქვენთვის უფრო რა თქმა უნდა თვალსაჩინოა, როგორ შეიძლება მოერგოს თუნდაც ამ პროექტს სწორედ ეს არაჩვეულებრივი დისერტაცია ნებისმიერ სხვა ხერხს, რა ხერხით უნდა მოხდეს აღსრულებაში მოყვანა. პატარა შესავლით დავიწყებ, რომ უფრო მეტად გასაგები იყოს მაყურებლისთვის. ჩემი თემა შეეხება ტიპობრივი საცხოვრებელი სახლების ფასადების მოდერნიზაციას და ზოგადად მოდერნიზაციას და რატომ. მოგეხსენებათ, რომ ტიპობრივი საცხოვრებელი სახლები ეს დაიწყო 50-იან 60-იან წლებში ამისი განხორციელება ესეთი შენობებით. თუმცა ეს პროექტები გათვალისწინებული იყო გარეუბნებისათვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ განვითარდა დედაქალაქი, დღესდღეობით აღმოჩნდა, რომ სწორედ ცენტრალურ ქუჩები აღმოჩნდა იმ გარეუბნებზე. შესაბამისად, გარეუბნებისათვის შექმნილი ტიპობრივი საცხოვრებელი სახლები დღეს უკვე აღმოჩნდა, რომ ქალაქის ცენტრალური ქუჩები გადის. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. 90-იან წლებში, კონკრეტულად კი 97 წელს, როდესაც გამოვიდა დადგენილება, რომელიც გულისხმობდა ტიპობრივ საცხოვრებელ სახლებზე მიშენებების უფლებას, ამან ფაქტობრივად უფრო მეტად დაამახინჯა ეს ყველაფერი და დაამძიმა.
მაგრამ საიდან მივდივარ და რატომ ამდენი ვილაპარაკე? 92 წელს გამოვიდა დადგენილება, რომელიც გულისხმობდა პრივატიზაციას. ანუ ფაქტობრივად სახელმწიფომ პირისპირ დატოვა პრობლემის პირისპირ დატოვა მოქალაქე. ეხლა აქედან გამოვდივარ, რადგან პრივატიზებულია ყველა ბინა, რამდენად არის იმისი საშუალება და შესაძლებლობა, რომ ყველა ეს სახლი დაინგრეს და თუ დაინგრევა, რამდენად დააკმაყოფილდება ყველა მოსახლე და რამდენად არის იმისი შანსი, რომ ყველამ თანხმობა მისცეს მთავრობას. ძალიან რთული პროცესია. ამიტომ ის პროექტი, რაც მე გავაკეთე, ეს არის მოდერნიზაცია, აქ მოსახლეობას არ ვეხებით. პირიქით, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მოსახლეობის კეთილდღეობისათვის. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, უნდა შესრულდეს. კი და რა თქმა უნდა, თუ დაინტერესება იქნება მთავრობის მხრიდან, მე მზად ვარ, ჩემი პროექტი. რა აქტივობა უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ დაინტერესდეს? პირველ რიგში უნდა ჩატარდეს აუცილებლად აუდიტი. უნდა გამოვლინდეს, რომელი შენობებზე გვაქვს კონკრეტულად აქცენტი. აუდიტის მიხედვით დაადგინდება იმ კონკრეტული შენობის მდგომარეობა, კონსტრუქციული მდგომარეობა და ასე შემდეგ. ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. მე ამ პროექტში კიდეც მაქვს ჩადებული ჩემსა დისერტაციო თემაში. შეიძლება ინვესტორების დაინტერესება მოხდეს, შეიძლება ინვესტორისა და მთავრობის ერთად. და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხრიკები, ასე ვთქვათ, ფინანსური ხრიკები და დაფინანსების საშუალებები შეიძლება რომ მოძიებული იქნას და ეს ყველაფერი მაქვს გათვალისწინებული და თუ იქნება დაინტერესება მთავრობასთან? ჯერჯერობით არა, რადგან ეხლა ჯერ კიდევ ერთი თვე არის, რაც დავამთავრე დისერტაცია და საკმაოდ მცველი და შრომატევადი დისერტაცია. რა დრო დაგჭირდათ დისერტაციის შექმნის? ზოგადად 3 წელი არის საიმის სწავლების პროცესი. რესურსი, ძირითადი მესიჯები? ძალიან რთული სამუშაო პერიოდი იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გიწევს ფაქტობრივად ერთი ხარ და გარდა ამისა ერთი გჭირდება რომ მოიძიო ძალიან დიდი მასალა, სამწუხაროდ არ გაგვაჩნია ჩვენ ძალიან წირი რესურსი არის საიმისოთ, რომ მოიძიო ინფორმაცია და როდესაც შენეხები საზღვარგარეთ არსებული, გინდა რომ მოიძიო საზღვარგარეთ არსებული პროექტები სხვაგან როგორ მოხდა მოდერნიზირება, რა ხერხებით მოხდა, მხოლოდ ინტერნეტთან ხარ დარჩენილი და ამიტომ ძალიან რთულია რა. თავარია რომ შედგა, ეს არაჩვეულებრივი დისერტაცია დასრულდა, სულ რაღაც ერთი თვეა და ძალიან საინტერესო აქცენტები კეთდება, რომელიც აუცილებლად გახდება განხილვის საკითხი ქალების ნარატივში და არა მხოლოდ სხვა მრავალ პროექტში ჩვენთან დარწმუნებული ვარ და აქვე პირობას დავიტოვებ, რომ მობრძანდებით და შემდეგ უკვე შედეგზეც ვისაუბრებთ. რამდენი ხანია რაც არქიტექტურით დაინტერესდით? როგორია პროფესიის არჩევის პირველი ნაბიჯები, მარია? იცით, რაშია საქმე? მე ერთ რაღაცას გეტყვით. არ ვიცი სხვა პროფესიებში როგორ არის, თუმცა როდესაც არქიტექტურას ვეხებით, როგორც წესი, ოჯახში ვიღაც არქიტექტორი აუცილებლად არის. ის გაწვეთებს ნელ-ნელა, გიყვარდება ეს პროფესია და შემდეგ აუცილებლად გინდა რომ გახდე არქიტექტორი. ვინ იყო ის მთავარი დამნაშავე? ჩემთან არავინ არ ყოფილა და ამიტომ ძალიან რთული იყო, რადგან დავინტერესდი მე ამ თემით, იქიდან გამომდინარე რომ არავინ არ მყოლია არქიტექტორი, უფრო მეტი შრომა მომიწია იმისათვის, რომ მე ამ პროექტში ამ საფეხურამდე მივსულიყავი, მაგრამ დამიჯერებთ ალბათ და დამხტანხმებით იმაში, რომ რაც უფრო მეტად შრომატევადია და რაც უფრო მეტი წვალება გიწევს, მით უფრო მეტად სასიამოვნო არის შედეგის მიღება და წარმატებული. და შედეგიანი. ნამდვილად აბსოლუტურად გეთანხმებით, არაერთხელ გამიხსენებია სწორედ ეს თქვენი ფრაზა არაერთ გადაცემაში. სამომავლო გეგმები რას უკავშირდება, მარიამ? არქიტექტურას ცხადია, თუმცა რა პროექტებია მიმდინარე, რომელზეც ახლა მუშაობთ? იცით რა შეასაქმე? იქიდან გამომდინარე, რომ მე ვარ პრაქტიკოსი არქიტექტორი, რა თქმა უნდა, სულ მაქვს ჩემი საკუთარი კომპანია მაქვს და პატარა თუ დიდ პროექტებს ყოველთვის ვეჭიდებით, მაგრამ ყავს არქიტექტურაში მეგობრები, რომლებიც ხშირად ვიკრიბებით ხოლმე და ქალაქში არსებულ პრობლემებს ესე ჩამოვწერთ ხოლმე. დაფაზე შემდეგ განვიხილავთ და ასე შემდეგ რა ვქნათ, როგორ გამოვასწოროთ ეს, რა შეიძლება უშუალოდ და ასე შემდეგ. სწორედ ერთ-ერთი ესეთი საკითხი იყო ტიპობრივი საცხოვრებელი სახლების ფასადების რეკონსტრუქცია, რაზეც გადავწყვიტე ამან მომცა ინსპირაცია, რომ და 3 წელიც დავუთმე. იქ ჩამოწერილი კიდე ძალიან ბევრი თემა არის გასაკეთებელი, რომელსაც აუცილებლად მიუბრუნდები და გავაკეთებ, მხოლოდ იმისთვის, რომ ჩვენი არქიტექტურული იერსახე და ქალაქის იერსახე გამოსწორდეს და წინ წავიდეს. ამიტომ გამოდის რომ გასაკეთებელი ბევრია ნამდვილად. ძალიან მახარებს თქვენი შემართება, ძალიან საინტერესო შედეგი და პროექტები, რომელზეც მუშაობთ და თქვენი აქტივობა, რომელიც ნამდვილად ძალიან სასარგებლო აღმოჩნდება დედაქალაქისთვის.
და არა მხოლოდ დარწმუნებული ვარ შემდეგ უკვე გადახოთ რეგიონებზეც. მარია მენაბდი, არქიტექტურის დოქტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმის მადლობა მას მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად. ბედნიერით.